Sagam Shidobis, Chudmetisati, Mutsahutitsoti, Sroya Takatoshi, Mogesalme, Bitrolaski, Madlobarum Guismet, Madlobarum Quirore, as a garden subject at Guisminot, Jesmet at Kartul Algaze, Arde Dardo, as a Veshaglet Guirot, Trains Facebook Verze, Radio Arde Dardo, Nada, Madlobarum, Trentanir Tatart. Aham Sust Almagino Train Gadetemis, Morgis Tomarim, Shonier Calbatonim, Sahiobi, Art Therapevti, Mumrerali, Goder. Ძიშველი, მოგესალმებით. მოგესალმებით. საღამომ შვიდობის. Მადლობა მოგზანებისთვის. ეს იგი უკვე მეორედ გვსტუმრობთ წელს. მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენო, რომ წინა სტუმრობისას დავაპრემიერეთ სიმღერა, რომელიც ჩვენმა მსმენელმა უკვე მოასწრო და შეიყვარა. ეს გახო დუეტი, რომელსაც თქვენ და ტატო გოდერძიშვილი ერთობლივად ასრულებთ და აი მოვიდა დრო იმისა, რომ უკვე სოლო სიმღერა შევთავაზო ჩვენს რადიო მსმენელებს. სხვათაშორის მე აქვე მინდა აღვნიშნო თავიდან მისალმების დროს ამ საუბრობ ხოლმე საკმაოდ, რომ ეს სოლო სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, ჩვენ მაშინვე წარმოგვიდგინეთ, ნუ ეთერს მიღმა და მე ძალიან მომეწონა და ძალიან მიხარია, რომ უკვე და ესეთი ახალი სიმღერა თქვენი შესრულებით შემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას. როგორ ხართ საღამომშვიდობის და როგორ განწყობაზე ხართ? საღამომშვიდობის, კარგად ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მომიწვია და ამ სიმღერის პრემიერა პირდაპირ ეთერში შედგება. სხვათაშორის ჩემ Facebook გვერდზე დავდე და უკვე ძალიან შეიყვარა ამ სიმღერამ. ანუ ინტერნეტში უკვე დაპრემიერდა ეს სიმღერა, ხო? როგორც მე მივხვდი და სატელევიზიო პრემიერაც იგეგმება, ხო? დიახ, იგეგმება სატელევიზიო პრემიერაც და იმდენად მოეწონა მსმენელს, რომ ძალიან ბევრი ნახვაც აქვს და წერენ ძალიან ისეც აი ახალ სიმღერაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ და პლუს ცოცხალი შესრულებაც გველოდება ერთ-ერთი ძალიან ნაცნობი სიმღერის, რომელიც უხდება დეკემბერს, ზამთარს, თოვას, ახალ წელს და ნუ აი ამ ყველაფერთან ასოცირდება ხოლმე სიმღერა. მანამდე მე მსურს მაინტერესებს, ანუ აი ეს დუეტი, რომელზეც საუბრობდით, ეს იყო რიგით პირველი სიმღერა, ხო, რომელიც ჩვენს ტალღაზე დაპრემიერდა და როგორ მიიღო პირადად თქვენმა გულშემატკივრებმა? Ну ეხა ჩვენს ტალღაზე ითხოვდა ხალხი, მოსწონდა, უსმენდა, იღებდა სიამოვნებას, აი თქვენ შემთხვევაში როგორი იყო ეს პირველი გაჟღერება არდაიდარდოს ეთერში? აი მკრეხელობაში ნუ ჩამითვლით, მაგრამ აი სრულ ჭეშმარიტებას გეუბნებით. ყოველ დილამ ირეკავდნენ ახალი გაშვებული რომ იყო ეს სიმღერა და YouTube-ზე დაიდო, რომ ყოველი დილა ამით იწყებაო. მირეკავდნენ ძალიან დიდი ესეთი თანამდებობის პირები, მირეკავდნენ ოჯახები და რომ ასეთი ლამაზი სიმღერისთვის დიდი მადლობა, იმდენად პოზიტიური სიმღერაა და იმდენად გულში ჩამწდომია და თან ეს ძველი ვარიანტი გავაახლეთ მე და ტატომ და იმდენად შეერწყა ჩვენი ხმები, რომ აი რომ ვუსმენთ, არ გვინდა რომ დამთავრდეს და ვერ დავთვლით დღეში რამდენჯერ ვუსმენთ ამას და აი ასეთი უბედნიერესები ვიყავით, რომ ყოველ დღე ამხელა სითბო და სიყვარული მოდიოდა მაყურებლისაგან და მსმენელისგან. კი, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, ხო, როცა რაღაცა შენი სიმღერა გაჟღერდება და შემდეგ ასეთი დადებითი შეფასება მოყვება. მე როგორც ძალოვნებრო სტიმული გეძლევა იმისა, რომ იმღერო და იმღერო და მირეკავს ხოლმე ტატო და დაო არ გავჩერდეთ დაო. ტატო მოვიკითხოთ აქვე ჩვენი ეთერის მეშვეობით, ძირითადად ტატო ეხლა პატრიოტულ სიმღერებზე მუშაობს ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული ისე დღესასწაული თუ მოდის, მე ვიცი რომ ტატო სიმღერა უნდა დაპრემიერდეს. Да, ცოტა იშვიათია ტატომ რომ ასეთი სიმღერა იმღეროს და იმდენად გაამართლა მართლა ჩვენმა დუეტმა და მინდა ვისარგებლო შემთხვევით თუნებას და დამთავრდა. დღეს ტატოს დედიკოს დაბადების დღეა, მივულოცოთ აქეთან ამ უძვირფასეს ქალბატონს. კიდევ ძალიან უნიჭიერესი ადამიანის ქეთი ორჯონიკიძის დაბადების დღეა და მაიორ გია გოდერძიშვილის რაღაც სამივე ისე მიყვარს და დღეს დაემთხვა ყველას დაბადების. მიულოცოთ ყველას დიდი სიყვარული და მე როგორც ვიცი რამოდენიმე დღის წინ იყო თქვენი დაბადების დღე ორი Facebook გვერდზე, კი მოგიოცეთ, მაგრამ ეხლა დარდაიდარდოს პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ გიოცოთ დიდი სიყვარული ეთერიდანაც მომილოცა. კი, ჩვენმა გუმბომ ესე მოსაყვარლესმა წამყვანმა დიახლევან გულბათაშვილმა თქვენი სახელითაც მომილოცა და ყველა მეგობრის სახელით ამისათვის უღრმესი მადლობა თქვენ. სურვილი გამიშთა, რომ ხა რამოდენიმე კითხვა ახალ წელთან დაკავშირებით იყოს. Ну, არ კითხავთ როგორი წელი იყო თქვენ, იმიტომ რომ საკვაც რთული წელი იყო მსოფლიოსთვის და არა მარტო საქართველოსთვის, თუმცა თუ გაგვთ რაიმე ესე ტრადიციები აი ახალ წელთან დაკავშირებით, ის რომ გააცილოთ ძველი და როგორი სახით ხვდებით ახალ წელს?
დიახ, ახალი წლის ტრადიციები ასეთი მაქვს, რომ მე მყავს საუკეთესო მეგობრები. Და მათყავთ ბევრი შვილები, პატარა შვილები და ყოველ წელიწადს ხდები სნეგურუჩკა, ანუ თოვლის ბებორა, ვიცი როგორ გითხრათ, ვიცმე ფორმას. ხო. შევდივარ მათთან საჩუქრებით, ვულოცავ და მთელი ღამე ეს მეგობრები ერთად ვათენებთ ამ თავის ოჯახებთან, შვილებთან ერთად. ანუ ძირითადად მეკლები არიან პატარები, ხო? მე როგორც მივხვდი. მე ვარ მათი მეკლე. ხო, პატარებთან ერთად, ხო? კი. და ძალიან ლამაზი ახალი წელი გვაქვს, ძალიან ისეთი ბედნიერები ვართ ყველა, ისეთი სიხარული გვაქვს, რომ საერთოდ გვავიწყდება თუ რამე პრობლემაა ამ ქვეყანაზე იმ საღამოს, ყველა ისეთი ბედნიერები. Да, წელს იქნება მსგავსი ახალი. აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ტრადიციებს არ ვარყვებთ. არ ღალატობთ ესე იგი, ხო? ანუ აქედან გამდინარე ხა თქვენ რაც მოყევით, გამოდის რომ იას როგორ ამბობენ, კარგი ფეხი აქვს, ხო? დიახ, დიახ, სხვათაშორის ბავშვობიდან ის როა კუჩხი ბედნიერში ის სიარო იყო ჩამოწერილი, ვისთან უნდა მისულიყო, ასე სულ სით დადიოდა დედაჩემი. Да, ითქვენ რომ მიხვალთ რა ხდება ხოლმე აი წელს, ანუ ბედნიერება. ყავი და ბარაკა შემო. ყავი და ბარაკა. სიხარული და ბედნიერება. ასე იყვიან ხოლმე, შე რო შემოდიხარ, ზამთარია, მაგრამ გაზაფხული შემო. და ძირთად რამოდენიმე ოჯახში ხდება ხოლმე, ხო? ეს ხოლმე ამ ჩამოვიდი ერთ ოჯახში, მე იქიდან ის ოჯახი დამემატება, მივდივართ მეორე ოჯახში, მესამე და აი ასე, მე ვერთიანდებით და ბოლოს ერთ ოჯახში ვამთავრებთ ყველა. და ია, აი 12-ზე ამბობენ ხოლმე, რაღაცა გარკვეული ტრადიციები აქვს ხოლმე, ნუ გარდა იმისა, რომ მეკლე ხართ, რომ რაღაცა სანამ 12 ჩამოკრავს, ნა ჩაიფიქრო, ან არის კიდევ ხოლმე ესეთ ტრადიციებს საუბარი, რომ შამპანიურ, ან სიგარეტის აი რაღაცა გარკვეულ ქაღალზე უნდა დაწერო სურვილები, შამპანიურ ჩააგდო, დაწვა, დალიო და ასე შემდეგ. თქვენ თუ გაქვს რაიმე ესე ტრადიცია? არა, ამდაგვარი არაფერი არა გვაქვს. ახლა ტრადიცია 12-ზე შამპანიური უნდა გაიხსნას ისედაც, ხო? ეგ ტრადიცია და დარჩება ყოველთვის. თუმცა ჩვენ კახელები ვართ და ამასაც არ ვაკეთებთ. კახური ღვინოთი ვულოცავთ ერთმანეთს. ახალ წელს იცით რა, ჩემი სურვილები ყოველდღიურად სრულდება, იმიტომ რომ მე ვარ თვითონ ისეთი, რომ ჩემთვის შეუძლებელი არაფერია, ჩემთან ღმერთია ყოველ წუთას გრძნობ მის გვერდზე დგომას და თუ კი რამე ჩავიფიქრებ ყველაფერს. ბედობის თუ გწერათ, აი ბედობას თუ იქცევით რაღაცა განსაკუთრებით, რადგან იცით რომ ეს ბედობაა და სწორედ ის დაგებედებათ, რასაც იმ დღის განმავლობაში გააკეთებთ. თუ გწერათ ესეთი სურვილები. იცით რა, დაგიკვირდებათ და ბარბარობის დღე მაქვს ბედობად დაკობებული. ეხლა მოდის ხო ბარბარობა? აი ასე მაქვს დაკვირვებული ბარბარობის დღეს, როგორც გავატარებ დღეს, მე მთელი წელიწადი ასე მიდის და ვცდილობ უფრო ამ დღეს ვიყო ძალიან მხიარული, ძალიან ბედნიერი, ძალიან გახარებული. და ალბათ ნახოთ ის ადამიანები, ვინც გინდათ, რომ მთელი ერთი წლის განმავლობაში დაგებედოთ. იცი რა, თუმცა ახლა მაგის ნაკლებობა არა მაქვს, ვინც მიყვარს და ვისთანაც გული მიმიწევს, ყოველ რა წუთშიაც გინდა იყოს და რა წამშიაც მე მათთან მივდივარ და ვნახულობ. კარგი. და სანამ ახალ სიმღერას გავაჟღერებდეთ, მე ჩვენი გადაცემის საწყის აღნიშნე, რომ თქვენ გარდა იმისა, რომ ძადებით მსახიობი, მომღერალი ხელოვანი ადამიანი, ასევე ხართ არტ-თერაპევტი. აი არ შემიძლია რომ ამ თემას არ შევეხოთ, ორი ოდე სიტყვით, იმიტომ რომ მე და ჩემი რატიკო თქვენი არტ სტუდიის ასე ვთქვათ ხშირი სტუმრები ვართ, ოჯახის წევრები ვართ. ასე რომ ორი ოდე სიტყვით აი ამ თემაზეც, რომ დიახ, გული მткиვა, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ახალი სიახლეები მაქვს, მოდი ასე ვთქვა, ჩემ სტუდიოში ძალიან ბევრი ახალი დარგი დავნერგე, ისეთი რაც მსოფლიოს არტ-თერაპიაში არ არსებობს, ისეთი რაღაც სასწაული მეთოდები მოვიფიქრეთ და ძალიან დიდი წინსვლები მაქვს ამასთან დაკავშირებით. და გული მткиვა, აი ეს პანდემია ძალიან მიშლის ხელს, იმიტომ რომ ყველაფერი გადავიდა ამ რეგულაციებმა, თავისთავად იმოქმედა ყველაფერი. ზოგს ბევრს ტრანსპორტირება, ანუ მანქანა არ გააჩნია, რომ ატაროს ბავში, ბევრს ეშინია, რომ ვაი და ბავშვს არაფერი მოუტ. ამიტომ შევწყვიტეთ დროებით, თორემ აი ზუსტად ბოლო გაკვეთილზე მოვიდა გოგონა, რომელიც რუსთავიდან დაყავს ბავშვი და მითხრა, მხოლოდ სამი სეანსია რა ჩემთან და უკვე სენსორებია საოცრად მომატებულიო. ეს ჩემთვის იმხელა ბედნიერება, იცით აკო, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არსებობს ქვეყანაზე, არანაირი ფულით ამას არ იყიდი, როდესაც თქვენი შრომა და თქვენი თავდადება გიფასდება, რატომ რომ მშობელი ხედავს ამას. აი მადლობა ყოველ მშობელს, ვინც ჩემი შრომა დააფასა და დაინახა. მადლობა თქვენ.
ძალიან რომ ყოველას გვერდითხართ და მათთან ერთად იზიარებთ ბედნიერებას. მადლობა. და რა შეხება ახალ სიმღერას? ახალი სიმღერა ტექსტი ჩემია. უცებ ზუსტად არც სტუდიოში ერთ-ერთი ბავშვი არ მომივიდა. ქონდა თან შუალედი. შუალედი მქონდა მე ხო სულ წუთი წუთში მაქვს ყველაფერი გრაფიკი ჩამჯდარი და არ მოვიდა და დავჯექი და აი ერთი ხელის მოსმით დავწერე ეს ტექსტი. ჩემად გიგულე, ასე ქვია. ეძღვნება ვინმეს? აი ყველა მაგას მეუბნება, ვის ეძღვნება. ისეთი სახელწოდება აქვს, რომ ჩემად გიგულე. Ну, რა ვიცი, ალბათ ეძღვნება, ალბათ არ ეძღვნება, არ ვიცი. არ ვიცი, ერთი ხელის მოსმით დავწერე და როდესაც დავამთავრე და სათაურს ვეძებდი, რა დამეწერა, ანუ უცებ ბოლოში თავდება ჩემად გიგულე, აღარ დამტოვა. ისე ძალიან ბედნიერებაა რა, როცა ადამიანს შენად იგულე. რაღაცა ისეთი სხვათაშორის თაკო, ეს სიტყვა ძალიან იშვიათია. ჩემად გიგულე. ხშირად არ გხვდება ეს სიტყვა, დიახ. და იმდენად ჩემი გახდა, რომ მინდოდა მე ნუგზარ თუშიშვილს ვთხოვე, რომ მასე სიმღერა დაეწერა და გადმომიგზავნა ნუგზარმა, ძალიან მალევე დაწერა, გადმომიგზავნა და ჩემთან იყო სტუმრად მოსული ჩემი უსაყვარლესი მეგობარი ქეთი, რომელიც უნიჭიერესი გოგო, აი ნუ მის ნიჭიერება საზღვარი არ აქვს, არაჩვეულებრივ ლექსებსაც აწევს, სიმღერებსაც და ვაჩვენე, რომ აი ეს სიამეთქი, მაგრამ რაღაცნაირად თითქოს მუსიკა და ტექსტი არ შეესაბამება ერთმანეთს, თქო და ტექსტი მომეციო, მითხრა, დაიდო და ზუსტად ორ წუთში ეს მელოდია დაადო და ცრემლები წამომივიდა. მე აი ეს არის ქეთი, რაც ეხლა უნდა აგვატიროთ. აი ეს არის რაც ამ სიმღერას უნდა ქონოდა და აი ძალიან შეიყვარა მსმენელმა და მეტყვია ხომ გენაცვალე ბულბულის ხმაში კომენტარებს მიწევს ხათაშორის პერლა კოლჩელამაზაშვილმა ტატოს დედა მომწერა და მე უთხარი შენი შვილის ბულბულის ხმის მერე ჩემზე ამას რომ ამბობ ჩემთვის დიდი ბედნიერება. ეს სიმღერა ჩემია, მე 1000 სიმღერაც რო ვიმღერო ამის მერე, ეს მაინც ჩემი იქნება და ჩემად მეგულება ის ადამიანი. ძალიან კარგი და იცით რა მითხარით, რომელ სტუდიაში მოხდა ჩატერა რენჯერა. ეს რა თქმა უნდა, ჩემი ზაზა, ჩემი უსაყვარლესი ზაზა და ფანტასტიური ადამიანი. ფანტასტიური, ნუ ესეთი ადამიანები დღეს ხომ ალბათ იცით ჩამოსათვლელები არიან. ეს არის ადამიანი, რომელიც ღამეს გაგიტევს იმისათვის, რომ შეკრა, შექმნა, არანჟირება გაგიკეთოს იმ დონეზე, როგორც შენ გესი ამონება. ამ არანჟირებაშიც ლომის წილი მიუძღვის ამ ქეთის თვითონვე, ძალიან პროდიუსერობაც მან გამიწია. აი უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ამ ადამიანებს, ძალიან მიდგენა მხარში და უფალმა ბედნიერება მისცეთ, ჯანმრთელობა, გახარება ჩემი ბედნიერებისთვის. იმიტომ რომ მე ჩათვალეთ, რომ ძალიან ბევრი პროფესია მაქვს მორგებული, მაგრამ სიმღერა თაკო, ერთი წლის ვიყავი დედა მეტყვის ხოლმე, რომ ერთი წლის იყავი სცენაზე რომ დაგაყენე და ლალალათი მღეროდი. ვესაუბრობდი, მაგრამ ლალალათი სულიკოს და მეფაიტონეს მღეროდიო და ალბათ ჩემი შვილიც იმიტომ არის მღერიც ალბათ. იმის მერე აი ოქროს მედლები, ვერცხლის მედლები სხვადასხვა რეჟისტ. თუმცა ეს ის არის რაც თქვენად გეგულებათ, ხო? მაგრამ და ეხლა უკვე საზოგადოებასაც შეესთავაზე. დედამ რომ მითხრა, რომ კონსერვატორიაში ხომ არ ჩააბარებ, მე იცი რა ვუთხარი. არა დედა, მომღერლები ბევრი არიან და მე მირჩევია სხვა პროფესიის ვიყო და ვიმღერო და კარგად ვიმღერო და არა ვიმღერო და ცუდი მომღერალი ვიყო. აი ეს მინდოდა, რომ სხვა პროფესიის ყოფილიყავი და მემღერა. მაგრამ რაღაცნაირად ცხოვრება მე ადრე თქვენ გადაცემაში ვთქვი, ცხოვრებისგან დავიჩაგრე, იმიტომ რომ მთელი ახალგაზრდობა შავში და ცრემში მაგ გატარებული, ოჯახის წევრები თითქმის ყველა გარდამეცვალა ძალიან ახალგაზრდა ასაკში და არც სიმღერისთვის მეცალა, არც სცენისთვის მეცალა და დიდება უფალს, კიდევ ერთხელ მადლობა უფალს, რომ აი 50 წლის ვიღავით. იუმორინა მიმიწვია ბატონმა ჯემალ ბაღაშვილმა, მიმიწვია თავის გადაცემაში და იქიდან დაიწყო ჩემი აღმავლობის პერიოდი. მე ვიყავი ტელეწამყვანი ქართულ არხზე, შემდეგ გავხდი თბილისი ართოლის მსახიობი, წამყვანი მსახიობი, შევასრულე ძალიან ბევრი მთავარი როლი და სხვათაშორის ჩემი ილუსტრაცია, ჩემი და გიორგი შავაშვილის, რომლებმაც შევასრულეთ კაცი ადამიანში, ლუარსაბი და დარეჯანი, დევს მე7 კლასის წიგში ილუსტრაციად დარეჯანის და ლუარსაბის ილუსტრაციად კაცი ადამიანში.
ძალიან კარგი და აი ახლა უკვე მეორე სიმღერა პრემიერდება არდაიდარდოს ეთერში. რიგით პირველი დუეტი შეიყვარა მსმენელმა, ახლა უკვე თქვენი სოლო სიმღერა გაჟღერდება და მალე სატელევიზიო პრემიერაც იქნება და მიხარია ის რომ ინტერნეტ სივრცეში უკვე სიმღერა არის განთავსებული და დიდი მოწონება დაიმსახურა როგორც უკვე აღნიშნეთ და მე ძალიან მიხარია რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარიყავით მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ, ჯანმრთელობა გისურვოთ პირველ რიგში და ფიქრობა ეს ორი სიმღერა თავისთავად არის უკვე სტიმული იმისა რომ გააგრძელოთ და ჩაიწეროს და შეიქმნას სიმღერები. კი, მე და ტატო გოდერძიშვილს უკვე ჩაფიქრებული გვაქვს შემდეგი სიმღერის დუეტი, არაჩვეულებრივი სიმღერა. სხვათაშორის ესეც ძველი სიმღერა არის თაკო და ვარემიქსებთ, ქალაქურ სტილში ვაკეთებთ. Та ერთი სული მაქვს ეს დუეტიც როდის შედგება, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი სიმღერაა და ძალიან შეიყვარებს ამასაც მსმენელი. ძალიან კარგი, გაგვახარებთ და გაახარებთ პირველ რიგში თქვენს გულშემატკივრებს, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს და სწორედ თქვენი ახალი სიმღერა დასრულდება დღევანდელი ჩემი გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ ჩვენს რამეს ხომ არ დავამატებდით? უღრმესი მადლობა მინდა კიდევ გადაგიხადოთ თქვენ და ბატონ გიორგის, რომ უყურადღებოთ, არ დამტოვეთ, მომიწვიეთ და ამ სიმღერების პრემიერა ჩემთან ერთად უნდა გაჟღერთეს. ამისათვის დიდი მადლობა, ღმერთმა სიკეთე მოგცეთ, გახარება ალბათ ახალ წელსამდე აღარ მომიწევს მე თქვენთან მოსვლა, წინასწარგილოცავთ, შემოკარგებოთ ამდენ ახალ წელს, იხარეთ იბედნიერეთ, მოგცეთ ადამის დღენია, უწინ თქვენ მოგაკვლევინოთ თქვენთან მოსული მტერია, გაიხარეთ. მადლობა, მადლობა იაკო, ძალიან გვიყვარხარ და წარმატებას გისურვებ და წარმატებას უსურვებ აი ამ ახალ სიმღერას, რომელიც გაჟღერდება ჩვენს ეთერში. ია გოდერძიშვილი, სიმღერა ჩემად გიგულე. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ, ჩვენი ურთიერთობა საღამოს 10 საათამდე გრძელდება, არ დაიდარდო.